მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს მოგვსოვთ აი ამ შვენიერ ნაქსოვს. დარჩით ჩემს არხზე და მოგსოვეთ ჩემთან ერთად. ამისათვის საჭიროა საქსოვ ჭირებზე ავკრიფოთ 20 თვალი. ავკრიფე 20 თვალი, შემოვატრიალოთ, გამოვაცალოთ მეორე ჭყირი და ვქსოვ პირველ რიგს. პირველ თვალს გადავიტანთ, ისე რომ ავქსოვთ. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა. ორი ნამატი. ერთი უკუღმა. ორი ნამატი. უკუღმა. ნამატი. უკუღმა. ორი ნამატი. უკუღმა. ორი ნამატი. უკუღმა. ორი ნამატი. ამით ახლა დავითვლი, რამდენჯერ უნდა გავაკეთოთ ეს. ნამატები 7 ჯერ გავაკეთებთ აი ამ ორ ნამატებს. შემდეგ ორ ნამატი ერთი უკუღმა, ორი წაღმა. ორი წაღმა. ერთი უკუღმა. ორი ნამატი, ერთი უკუღმა. ორი ნამატი, ერთი უკუღმა. და ასე ვაგრძელებთ რიგის ბოლომდე. მეორე რიგი. ვქსოვთ მეორე რიგს. პირველი თვალი გადაგვაქვს. შემდეგ უკუღმა. ახლა ვიწყებთ თვლების გამოშლას. ეს გამოშლილი თვლები უნდა იყოს 7. 1, 2, 3, 4, 5, 6 და 7. შემდეგ ძაფი უნდა იყოს უკანა მხარეს. მოგსოვთ ორ უკუღმა თვალს. ისევ უნდა გამოვშალოთ ახლა 7 თვალი. 1, 2, 3, 7. მოგსოვეთ მეორე რიგი. მესამე რიგი. მესამე რიგი. პირველ თვალს გადავიტანთ, ისე რომ არ ვქსოვთ. ერთი წაღმა თვალი.
სამი მაღალი თვალი გადავიტანოთ ესევე მარჯვენა ჩხირზე, ისე რომ ძაფი იყოს ჩვენკენ. ერთი უკუღმა თვალი, სამი მაღალი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე, ისე რომ არ ვხსოვთ. ორი წაღმა თვალი, სამი მაღალი თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე, ძაფი ჩვენკენ იყოს. ერთი უკუღმა თვალი, სამი უკუღმა თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე, ერთი წაღმა თვალი და დავასრულოთ უკუღმა თვალით. მეოთხე რიგი. მეოთხე რიგში უნდა მოვახდინოთ თვლების გადაადგილება. პირველი თვალი გადავიტანოთ, ერთი უკუღმა თვალი და ნახეთ, აი სამი მაღალი თვალი ხომ არის? ამ მესამე თვალს გადმოვიტანთ წინ. აი ესე. და ვქსოვთ წაღმად. ერთი, ორი, სამი. აი ესეთი გადაადგილება მოხდა. ერთი წაღმა თვალი. ისე უნდა მოვახდინოთ გადაადგილება. უნდაც ეხლა აი ეს თვალი იქითკენ უნდა გადავაადგილოთ. ნახეთ. აი ესე. და მოვქცოთ სათითაოდ წაღმად ყველა სამივე თვალს. ორი და სამი. ორი უკუღმა თვალი. ისე ვიმეორებთ მოქმედებას. მესამე წაღმა თვალს გადმოვიტანთ წინ, მოვქსოთ წაღმად და დანარჩენ წაღმა თვალებსაც მოვქსოთ წაღმად. აი ესე. წაღმა თვალი. ეს თვალი უნდა გადავიტანოთ აქეთ. აი ნახეთ. უკვე ვამჩნევთ, რომ რაღაცა სახე გამოჩნდა ნაქსოვის. მეხუთე რიგი. პირველ თვალს გადავიტანთ. ერთი წაღმა, ერთი უკუღმა, ორი ნამატი. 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 ერთი უკუღმა, ორი ნამატი, ერთი უკუღმა. ორი წაღმა. ერთი უკუღმა, ორი ნამატი. ერთი უკუღმა, ორი ნამატი. ერთი უკუღმა, ორი ნამატი.
არის მეხუთე რიგი. მოგცავთ მეხუთე რიგი. ალბათ მიხვდით, რომ მეხუთე რიგი იყო პირველი რიგის გამეორება. მეექვსე რიგი იქნება მეორე რიგის გამეორება. ახლა გვხსოვთ მეექვსე რიგს. მეექვსე რიგი პირველ თვალს გადავიტანთ. უკუღმა თვალი. და გამოვშალოთ თვლები. 1 2 3 4 5 6 და 7. ორი უკუღმა. 5 ეს არის მეექვსე რიგი, გამეორება მეორე რიგის. მეშვიდე რიგი იგივე მესამე რიგის გამეორება. მესამე რიგში გაკეთებთ ასე. პირველ თვალს გადავიტანთ მეორე თვალი წაღმა. სამი მაღალი თვალი გადავაადგილოთ. უფრო სწორად სამი მაღალი თვალი გადავიტანოთ ისე, რომ არ ვსოვთ. ძაფი იყოს ჩვენკენ. 1 2 3 ერთი უკუღმა თვალი. ისევ გადავიტანოთ სამი თვალი მარჯვენაზე. 1 2 3 ორი წაღმა თვალი. 1 2 სამი თვალი გადავიტანოთ მარჯვენაზე. 1 2 3 უკუღმა თვალი. 1 2 3 წაღმა თვალი და უკუღმა თვალი. ესეც მეშვიდე რიგი. შემოვაწერეთ. ლეფის გადაადგილება. აი ნახეთ როგორი მშვენიერი ნაქსოვია. ესე იგი, ამ ორნამენტის სქემა შემდეგნაირია. იგი შედგება 9 თვალისაგან. 9 თვალისაგან, ანუ ნახეთ, მეორდება ხომ, ხედავთ ეს სექციები, ერთი სექცია, მეორე და მესამე. აი ეს ერთი სექცია შედგება 9 თვალისაგან. ხოლო რიგები მეორდება ყოველი მეხუთე რიგიდან. ყოველი მეხუთე რიგიდან მეორდება ნაქსოვი.
ცოტას მოვქსოვ კიდევ და დავასრულებ. ეხლა მე ვიმეორებ პირველ რიგს. ჩვენი ორნამენტის დასრულებული სახე, ანუ ეს ნიმუში ასე გამოიყურება. დარწმუნებული ვარ, მოგეწონათ ვიდეო გაკვეთილი აჟურული ორნამენტი, თან ამავე დროს რელიეფური. ასეთი ნაქსოვი მოუხდება ბლუზებს, ჟაკეტებს, რატომაც არა კარდიგანისთვისაც კარგი იქნება. ასე რომ მოგსოვეთ ბევრი-ბევრი კისურვებს წარმატებას ქსოვაში. დაიმატეთ ჩემი არხი, მონიშნეთ ზარის ღილაკი. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ თქვენი მოწონების დაფიქსირებაც ვიდეოს ქვემოთ. ეს ერთგვარი სტიმული იქნება ჩემთვის, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილი ჩავწერო. მომავალ შეხვედრამდე.